აფხაზეთს ომიდან დაახლოებით 27 წელი გავიდა და მის შესახებ დაახლოებით ვიცი ზუსტად იმდენი, რამდენიც ვიცოდეს მეც დასრულებისას, ანუ უფრო უარეს კიდე უფრო ნაკლები. Პირველად ჩემი შეხება აფხაზეთს ომის შესახებ დავიკითხეს სკოლის წიგნში, სადაც უახლეს საქართველოს ალბათ ყველაზე ტრაგიკულ წელს და წლებს მიეძღვნა მხოლოდ ორი წიგნის კვერდი, სადაც უმეტესად იყო ფაქტობრივი მასალა, საიდანაც ვერ გამოიტანდი ვერანაირ ანალისტურ დასკვნას. დღეს შემდეგ როცა უკვე გავიზარდე და როცა პირველად დამიტირეს უკვე სერიოზულად და მინდოდა შემესწავლა ეს კონფლიქტი, ბევრი ვეძებდა, თუმცა ვერ ვიპოვე რაიმე სიღრმისეული წიგნი, რომელიც მიეძღვნა აფხაზეთის კონფლიქტის წარმოშობას, ანუ უშუალოდ კონფლიქტის პერიოდს, ან რაიმე ყველა, რომელიც ელემენტარულ ბაზისურ ინფორმაციას მაინც მომცემდა, რომელიც დაფუძნებული იქნებოდა სიღრმისეულ ყველაზე. რაც შეეხება აფხაზეთს და აფხაზეთის მიდგომას ისტორიისადმი და ომისადმი, შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რადგან სკოლაში გავშვისწავლობდი, ისტორიის წიგნში ნახევარზე მეტი ეთმობა აფხაზეთის ომის თემას. და არა მარტო აკადემიურ სფეროში, არამედ ზოგადად ყოველდღიურად ხვდები აფხაზეთის ომის თემას ყველგან, ქუჩაში თუ ნაცნობთან ლაპარაკის დროს და ასე შემდეგ. და გალში არის განსხვავებული ხედვა ამ ომთან მიმართებაში და გვაქვს ორნაირი ნარატივი. ერთი არის აფხაზული ნარატივი, მეორე არის ქართული ნარატივი, ასე ვთქვათ, რომელიც ქმნის რაღაც ორნაირ მიდგომას ან განწყობას მოსახლეობაში. აქეთ ახალგაზრდ მე რაც შემამჩნია, საერთოდ არც გიციან ელემენტარული ინფორმაციებს კი, აი მაგალითად როდეს დაიწყო ომი, რა მიზეზები იყო, რა წინაპირობა ჰქონდა. ამრა ძირითადად მათი ცოდნები შემოფარგლული არის რაღაც ზედაპირული ინფორმაციებით, რომელიც ვერ ცადება რუსული და მესამე მხარის პოზიციის გარდა, ისინი მხოლოდ ხედავენ რუსულ ჩარევას, ასე ვთქვათ. Ну, რა თქმა უნდა, რუსული ჩარევა იყო და მზარავენ არ დავობს და შეუძლებელი ამაზე დავაც, თუმცა აქ ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ რა ვისწავლეთ ჩვენ ამ ყველაფრიდან. აი დაახლოებით აი ამ რუსეთის გადაბრალებამ და საერთოდ გამოთიშვამ ყველა სხვა წარმოადგენს ამ კონფლიქტში მიგვიყვანა აი ამ არცოდნამდე კონფლიქტის. რუსა არც მუშაობაც კი არ მიმდინარეობს აკადემიურ სივრცეებში, რადგან სხვა ნარატივი არ არსებობს უკვე საქართველოს თითქმის 20 წელია. რაც მეტი დრო გადის კი უფრო ნაკლებად აქტუალური არც ეს პრობლემა. აშკარად სახელმწიფო დიდი ხანი აღარ აინტერესებს ეს თემა და ცდილობს რომ ჩაფარცხოს, რადგან მათთვის ეს მე მგონია რომ ეს ზედმე თავის ტკივილი არის. ხოლო ეს ახალგაზრდები, რომლებიც ხშირად ეს აქტივის ახალგაზრდები, რომლებიც აქტივს მართავენ ეგრეთ წოდებული რუსეთის წინააღმდეგ, მათ სწორედ აი ამ ინფორმაციის ვაკუუმის გამო ხშირად ავიწყდებათ აი თვითონ აი ამ ომის პირდაპირ მსხვერპლნი. ასე პირველ რიგში არიან დევნილები, რომლებიც 30 წელია არა ადამიან პირობებში ცხოვრობენ, ან თუნდაც ომის ვეტერანები, რომელიც 22 არიან თუ 27 არიან პენსიას იღებენ. და რაც დავარია, აი გალის მოსახლეობა, რომელიც ყოველდღიურ ბრძოლაში არის დღემდე, მათ ამ შესახებ არაფერი არ იციან და ამიტომაც ხედავთ კომერციალიზირებულ აქტივიზმს, რომელიც დროსაც ისინი ვერ იაზერებენ თუ რამხელა ტრაგიკულ მოვლენას აქცევენ ბიზნესად. და რაღაც თქვათ წინდებზე აწერენ რაღაც აფხაზეთ საქართველო არის ან რაღაც მაიკებზე აფხაზეთ ქალაქების სახელებს, ისინი უბრალოდ ვერ ხვდებიან რომ ეს უამრავ ადამიანს ტკივილს აღვიძებენ, რომ ეს არ შეიძლება ყველაფერი იყოს გაყიდვის ობიექტი, რომ და მგონია რომ ეს არ არის აქტივიზმი. როდესაც გალში ვცხოვრობდი, მეგონა რომ ენგურს გაღმა ამ საკითხის მიმართ, ანუ კონფლიქტის მიმართ დამოკიდებულება უფრო ისეთი იყო, უფრო სერიოზული და მეგონა რომ ეს იყო ის თემა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია და დგას დღის წესრიგში ამ კონფლიქტის გადაჭრა და ასე შემდეგ. და ასევე კონფლიქტის შესახებ ძალიან ბევრი რამ იცის ქართულმა საზოგადოებამ, მაგრამ
როდესაც სასწავლებლო ჩამოვედი თბილისში, აღმოჩნდა, რომ არა მარტო ჩემ მათაობამ, უმცროს მათაობამ მით უმეტეს, ცოტათი უფროს მათაობამაც ბევრი არაფერი არ იცის, ან თუნდაც ინტერესი არ გააჩნიათ ამ საკითხის მიმართ. რაც ჩვენსა და ანუ ენგურს გაღმა და ენგურს მიღმა საზოგადოებებს შორის ქმნის ძალიან დიდ ჩავარდნას. იმიტომ რომ მე როგორც წარმოშობით აფხაზეთიდან გალიდან ადამიანი ფიქრობდი, რომ ანუ იმედი მქონდა, იმედით შევყურებდი ვთქვათ ამ მხარეს, იმიტომ რომ ეს მხარე მუშაობს იმაზე, რომ ეს კონფლიქტი გადაიჭრას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს რაღაც ინფორმაციული ჩავარდნები და დეზინფორმაციაც ის, რაც გაგვაჩნია ქართულ საზოგადოებაში, იგივე აფხაზურ საზოგადოებაში, ქართული საზოგადოების შესახებ და ასე შემდეგ, ქმნის ძალიან ბევრ რაღაც მითებს, ლეგენდებს და ასე შემდეგ, რასაც მერე იწერება ისტორია და იქნება სრულიად ისეთი არარეალური ცნებები და გვაქვს არარეალური ფაქტები.